მოგესალმებით ამჯერად რუსთავიდან. აქ მეტალურგიის ქარხნის წინ არის აქცია გაფიცულების, რომლებიც როგორც თანხის მომატებას ითხოვენ, ისევე იმ 10% ადამიანების სამსახურებში დაბრუნებას ხურიდან, რომელიც უმიზეზოდ გაიყვანეს. მოგესალმებით, მივესალმები ნიკა შენს მაყურებელს და დიდი მადლობა დაინტერესებისთვის, სოლიდარობისთვის მეტალურგიის. მე ვარ ილია ლობჟანიძე. აქ ვართ ეხლა მეტალურგიასთან, მეტალურგიის მუშების პროტესტია, რომელიც ითხოვენ ხელფას, სამუშაო პირობების გაუმჯობესებას და რა ვიცი, ვუცხადებთ სოლიდარობას. არ ვიცით ეს პერი რამდენი ხანი გაგრძელდება. რამდენი ხანი გაგრძელდება ეს პროტესტი, არ ვიცით ჯერ. ამიტომ მე პირადად, ჩემი სახელით, მინდა რომ მოგიწოდოთ, რომ მოხვიდეთ, გვერდში დაუდგეთ ამ ბიჭებს, გააძლიეროთ მათი პროტესტი, მათი საბრძოლო განწყობა აწიოთ და სოლიდარობა მშრომელებს, სოლიდარობა მუშებს, გამარჯვება მეტალურგებს. არ ვიცი. რავი, სადღაც ვიღაც გამოჩნდა, სადღაც მიდიან, აზრზე არ ვარ, რა ხდება. და რაზე უნდა იყოს საუბარი, არც ეგ არ ვიცი. რაღაც შიდა საუბარი არისო და არ ღირს ამის გადაღებაო, კარგი ძმაო თქო უთხარი და ეგ. ხვალე 10 საათიდან ისევ იკრიფებიან და რა ვიცი. გამარჯვებამდე ალბათ. ხო, შესრულებამდე ამ პირობების. 2024 ჯუჯების სტუდიო რუსთავ Fuck the system. ვიბრძვი, შენ მირთხავ მე ვდგავარ ვიბრძვი, შენ მგუდავ მე ვდგავარ ვიბრძვი, შენ მესვი მე ვდგავარ ვიბრძვი, ვდგავარ, ვიბრძვი, ვდგავარ. დავანგრიოთ სისტემები თავისუფლებს გვინდა რა საღებავი კედლები და გამოფენა ქუჩაში.